ჩვენ არა ვართ ენციკლოპედისტები, არც ერთი ადამიანი ყველა ნაკლოვანებია და ცოდნას მაინც არ აქვს აბსოლუტური ხასიათი. ვერანვერ დაიტრაბახებს, რომ იგი ცოდნას ატარებს აბსოლუტური. ჩვენი ცოდნა არის შეზღუდული გარკვეულ ყველა საკითხში, აბსოლუტურად. არ აქვს მათემატიკოს აბსოლუტური ცოდნა მათემატიკაზე. ფიზიკოს არ აქვს აბსოლუტური ცოდნა. ასევე ნებისმიერს ყველა დარგში. რატომ ვიძახი მაგას? არც რომელიმე თეოლოგს არ აქვს აბსოლუტური ცოდნა ღმერთის წარმოშობაზე და შექმნაზე. ჩვენ რომ აბსოლუტური ცოდნის მატარებელი ვიყოთ, მე რა თქმა უნდა ამას რომ გითხულობ. ამიტომ ღმერთი რასაც გამიცხადებს ბიბლიაზე და ნუ აი ეს არის ცოდნა. ხოდა მე კმაყოფილი ვარ იმ ცოდნითაც, რომელსაც მაძლევს იგი. არ გვეყოფა ხო სიცოცხლე უამრავი ციგნების კითხვით. ციგნი კი აი დღეს გახთა უკვე რაღაცა ისეთი მოძველებული რამ. ანუ და ციგთან ურთიერთობ ერთ-ერთი ძლიერი რამეა რო იცოდეთ. ხო, თანამედროვე ცხოვრება ისე აგებული, რომ ხალხი სამცმენაში მუშაობს, ციგნი კი არა ძლივს მოდიან საწოლზე თავი დააგდონ. მაგრამ ახალგაზრდას უფრო მეტი დრო აქვს და ის არ კითხულობს და ახლა ადამიანი რო დღე და ღამე საშოვარზეა გამოსული იმას ვერ შეეტყვი იცი რომ გინდა თუ არ ბიბლიოთეკაში ჩაჯექი. ამიტომ უნდა ვიკითხოთ ერთი აუცილებელი. ამიტომ არის წიგნთა წიგნი, ბიბლიის წაკითხვა კი აუცილებელია ყველასთვის. მათუსალას ასაკი არ გვეყოფა, მათუსალას ასაკი. ამიტომ ამ ოკეანეში უნდა შევარჩიოთ ისეთი რომ ჩვენი სული არ წაწმიდოს. ამ პროფესიის მიხედვით დავიხმარიოთ ჩვენ პროფესიაში ვისწავლოთ ისეთი რომ რაც ჩვენ პროფესიას გამოდგა, ამ პროფესიით ჩვენი გამოყვება შეგვეძლოს ჩვენ თავისა და ჩვენი ოჯახისა. ისე აბა რა არის და გადაბრუნდები მოკდები. ხო და დამთავრდება ჩვენი მიწერი ცხოვრება. მაგრამ საწავალთ, რას წავიღებთ? სადა ვართ, სად ვიქნებით? აი საკითხი. აი მარადიული კითხვა. ყოფნა თუ არ ყოფნა? ჰამლეტს ყოველთვის ეს საკითხი ხო? ჰუმანისტებს ეგეთი აზრი ქონათ. ჰუმანიზმის წიაღში არის შექსპირის ეს გმირი ჰამლეტი. ჰუმანისტური განათლება მიიღო მან. არა აქ ღმერთთან სწორი წარმოდგენა. ეს არის მე-16 საუკუნის გვიანი აღორძინების პერიოდია. სკეპტიციზმი ძალიან ძლავრობს. შესაბამისად სკეპტიკური ფილოსოფიითა დავადებული ჰამლეტი და გაუმტუნდა იმედები ადამიანის კაცთმოყარეობისა, როცა ოჯახის მაგალითზე ნახა, რომ სიყვარული არც ბიძას ქონია, არც დედას და უკვე ეჭვიშია ოფელიაშიც. ხო გახსოვთ? და უკვე ისიც კი აღარ იცის, ეჭვისაც შევიდა, იცი, ყოფნა თუ არ ყოფნა, ყოფნა ჯობია თუ არ ყოფნა, რომელია სწორი? ბიბლიის მცოდნე ადამიანისთვის ეს სასაცილო არის ესე. ბიბლიის თანახმად ყოფნა არის, არ ყოფნა არ არის. არ ყოფნა არ არსებობს, ბიწი არის. დაიბადებსიო ყოფნა. მარადიული ყოფნა არის, უბრალოდ ღმერთს დაშორებული და ღმერთთან ყოფნა. ღმერთს დაშორებული ადამიანი მარადიულ ტანჯვაშია, ღმერთთან ყოფი ადამიანი მარადიულ ნეტარებაშია. ბიბლიამ ის კითხვა, რაც ჰამლეტმა დასვა, გადაჭრილია ყოფნა. ასევე ერთ-ერთ მულტფილმშია გადაჭრილი ეგა, ყოფნა, წურწუნჭა, ყოფნა, მაგრამ ცოტა იუმორისტია, წუნა და წურწუნაში. ყოფნა, არ ყოფნა, საკითხავი ეს არის. მე ამას სვამს, კაცი კითხავს მართლა რომ ვერ გაერკვია. ჰამლეტი ამ კითხვას ლიტერატურული პერსონაჟია. შექსპირმა რო ეს გმირი აიღო და ეს წუნა და წურწუნასის გამეორება კი არ არის. ეს არის ნამდვილად გულშეძრული კაცის ის არის. ვეღარ გაიგო ყოფნა ჯობია თუ არ ყოფნა. ყოფნა მაგრა გაუტეხა. აი იმ ყოფიერებამ, იმ ყოფნამ, იმ ბიწიემ, რომელშიდაც არის ის ჰუმანიტარული იდეები, რომელიც ისწავლა მაგან დანიის პრინცის სადღაც საზღვარგარეთ, ვაჰ, რეალიზაცია არ არის ნორმალური. ეს რა არის? ასეთ ყოფნას არ ყოფნა ჯობია თუ ისე ამ ყოფნაში ვიყოთ? აი ესეთი კითხვებით მინდეს ჰამლეტი უკვე და მიიძინებს ხომ, როცა იგი გარდაიცვლება. სხვა რაღაც რჩება საუკუნე დუმილი მხოლოდ. ესე იგი, ფაქტურად ჰამლეტმა კითხვას პასუხი გასცა. მისი ყოფნა დუმილის ყოფნა იყო. იმიტომ როცა დასრულდა ის ამბავი ან ბოლო აკურდია ის შხამიანი იმით, რომ მოიწამლა იგი შპაგით, ხო, გახსოვთ ალბათ, რომ მიწვევა იგი. და დასრულდა ყველაფერი და ამოიწურა ესეთ რამის ისახის სხვა რაღა დარჩა საიდუმლო, აი ესე იგი მარადიული, მხოლოდ სიჩუმე, დუმილი. და დუმილი ეს საშინელებაა. ესე იგი მოცხანერად თავი წვდიათი. სხვანაირად კიდევ უფრო სხვანაირად არ ყოფნა. ფაქტობრივად ჰამლეტმა არ ყოფნა უფრო აღიარა ყოფნათ. აი ეს არის ტრაგედია. ჰამლეტის ტრაგედია, ეს არის ჰუმანური საზოგადოების ტრაგედია, უღმერთო ადამიანის ტრაგედია არის. შექსპირი უდესი მწერალი იყო, თანამედროვე ქრისტიანი იყო, ქრისტიანული საფუძვლებზე აღზრდილი და მანაჩვენა ჰუმანიზმის კრახი თავის ნაწარმოებებში. აღორძინების ეპოქა არის. პარალელზეს ესპანეთში არის ასეთი პიროვნება, აღორძინების ეპოქის მეორე გიგანტი. გვიანის სერვანტესი. იმან დონ კიხოტში აჩვენა ეს. ჰამლეტი მეტამორფოზირებული არის დონ კიხოტის სახით, ეს ორი გმირი რო გავერთიანოთ. ხო, ეს მწერლები აი ძალიან ისეთი აწუხებდათ, იცი, თანდათან რომ ღმერთი უკვე ისე გადაკეთებული ვარიანტი ჩემოიტანეს თეოლოგებმა.
ლიბერალიზმი, ეს აღორძინება ხომ პირდაპირ ომი გამოუცხადა ღმერთს. და თავდაპირველად რომ აღტკინებით შეხვდნენ როგორც კომუნისტურ რაღაც რევოლუციას, აღტკინებით შეხვდათ უდიდესი უმრავლესობა. მაგრამ ის უმცირესობა, რომელსაც ჩამოერთვათ ყოფიერება, ისინი გატეხილში იყვნენ, ხო, სიმდრეები წაერთვათ, მაგრამ უდიდესი ღატაკი აი ეს მოსახლეობა ზარზე იმით შეხვდა ამ ახალ რაღაცას და ოპტიმიზმის განიმსჭვალნენ, რომ რა კარგი ცხოვრება წავა, მაგრამ ვერ გაამართლა. აი ესევე ახტაცებით ხვდებოდნენ რენესანსის აი შუა საუკუნეების წვდიანი გულისხმობა, ადამიანი გამოგლიჯეს და ცენტრში დააყენეს. აი ეს სკეპსისიზმი დააკვირდით 400 წელზე მეტია მოდის. 21 საუკუნეში ვართ. 500 წელია. და როგორი რადიკალური ფორმა მიიღო დღეს. ესე იგი შექსპირის დალიმწერალი კი არა. მე მგონი ილია ჭავჭავაძის დალიმწერალი აღარა ყავს უკვე რა. საერთოდ ეს ეს მოკვდა ეგ დარგი. ეს არის გართობა, დროსტარება, სირეგვენე, სიდებილე. აღორძინდა რაღაცა მსოფლიო საერთო რელიგიური დოქტრინები. ხო, რაღაცა ახალი რელიგია გამოიჭედა ადამიანურ დონეზე და არქვეს ახალი ერა. გაერთიანეს ყველა რელიგიური რაღაცა დოქტრინები, მათ რიცხვში ქრისტიანობაც, რა თქმა უნდა, იქ მუსულმანობა. გაერთიანეს ყველა იდეალისტი ფილოსოფოსები და მისტიკოსები და ამ რელიგიამ სვლა დაიწყო მსოფლიოში. მას მისი პოლიტიკური ფორმა არის ლიბერალიზმი, ეკონომიკაში, ყველაფერში, მორალში ლიბერალიზმი, რაც გინდა, ისე რიგიტეხია, როგორც გინდა, ისე იცხოვრე. გინდა კაცთან იზე და დაქორწინდე, გინდა ქალთან, გინდა ბავშვთან, გინდა ცხოველთან. ეს ნელ-ნელა მიდის. და ამას იცით როგორ იმითხოვა? მე რაც გინდა მოწიე. შენი შეეულია. რა უფლება აქვს ვინმეს? გინდა პლანი მოწიე, გინდა ის მოწიე. აი ეს როგორ შეიძლება ესეთი რამე? შენი კუთვნილება შეეული, დარწმუნებული ხარ რომ შენია? ბიბლია მეუბნება რომ შეეული ჩემი არ არის. მისი კუთვნილებაა, ყველაფერი მისია. ყველაფერი მისგან, მისით, მისკენ, მისთვის. და შეეული ჩემია? მე მეკუთვნეს ეს გონია თქვენ? და დამანე ვერა თავი ჩემი შეეულია, რასაც მინდა იმას ვიზამ და როგორც მინდა ისე მოექცევი. შეეული ჭურჭელია თუ რა ღმერთის სული წმინდისა. და იმ თავითო შეკრო, იმას შექმნა. ვინ შექმნა იმის კუთვნილებაა? მე შექმენი ჩემი შეეული? ან თქვენ შექმენი თქვენი თავი? საიდან მოდიხართ იცით? მე არ ვიცი თქვენ საიდან იცით. ხო, აი როგორ გავჩდით იცით? საიდუმლოებით არის მოცული. ეს რაღაცა ისე თითქოს აქ ტვინი გაყინულია და ამაზე არც ფიქრობენ. ალბათ ცოტა გავაფართოვოთ რა ეს. გავიდეთ, აი როგორ საჩევალთ იცი? უმწეობაში შევალთ. უმწეობის შედეგად აღმოაჩენთ ჩვენი ცოდნა სიამაყისა დაეცემა და ღმერთს მაშინ მოუხმობთ. ჩვენ რა ვიცით რა? რაღაცა კურსებს დაამთავრებს კაცი და ისე იბრიქება თითქოს პროფესორი იყოს. აბა გადახედეთ ჩიოლაშვილი რა, საცოდავზე საცოდავი კაცია. თქვენ წინ დგას კაცი, რომელსაც აღარაფერი აღარ იცის. ფიზიკურად განადგურებული, გაუბედურებული. და დააპოწიალებენ. არც ასვენებენ 85 წლის მოხუც კაცს. მოხუციც არ ყარებია საქართველოსში რა. ამას არ ჭირდება დასვენება ფიზიკური. რა ოქრო სიტყვები ამოსდის ამას კაცი ვერ ლაპარაკობს, ნო. რა არის სად არის ბიჭო პატივისცემა მოხუცი ადამიანისად რა? რა არის ეს კერპი მე ვერ გავიგე. არ ასიცახის ამისთანა სასწაულებს ახთენს თუ რა. ეს ხო წვალებაა და როგორც ბრეჟინებს დააპოწიალებდნენ ხო? ქოთნებით. ხო, იმასაც გამოაპოწიალებდნენ. აი ეს ხუთი კაცი მოყვებოდა ბოლოს რა და ვერც ლაპარაკობდა კაც საწყალი გაუბედურებული იყო. რა ქვეყანა რა საზოგადო 85 წლის კაც არასვენებენ და 40 წლის ახალგაზრდები უმუშევარი არიან, იმიტომ რომ შენ აღარ გჭირდებიო, პენსიაში გატიო. ჯაღონიც ავსე ქალი და კაცები მათ დაწუნებული არიან ასაკის გამო. ეს ვერ ახჩუა. თვითონ მაინც დადიოდეს, თვითონ მაინც ლაპარაკოთ. ლაპარაკს ენერგია ჭირდება, კაც ენერგია აღარ აქვს, იწერება, ხრება. ვერც ლაპარაკობს, არც იცის რა თქვას. მეედ მოედო ღობეყორეს. ფორმა რო არგენახათ, ისე ჩართეთ და მოუსვენეთ. და დასვით კითხვა, ვინ ლაპარაკობს? ქრისტიანი თუ განარჩევთ რომელიმე კომუნისტისაგან? შენ როგორ უნდა იყო, იცი რა, აი ეგეთ უნდა გადამდო რა ეს სიყვარული რა. არ ახარ ქრისტიანი, იმიტომ რომ იმის ადგილი შენ დაიკავე. ამიტომ არის ჩვენ დავს დიდი რისხვა და წყევლა და არა მარტო ჩვენთანაც. აი კათოლიკურ სივრცეში, აქეთ ამერიკელებმაც უკვე ნახეთ ქვეყანა რა ხდება. დაიწყო ლპობა პლანეტამ. დაიწყო სუნი, სუნი აზდეს პლანეტას. აი ლპობა, აი ხილს რო დალპება გამიგეთ და უკვე სუნიც ყარს. ქრისტიანი ადამიანები ამ სენსორებს ისე აფაქიზებენ რომ ამ ლპობას კრცნობენ, ცოდვის ლპობა არის ეს. ცოდვალტება. და როცა მოვა მეორეთ იესო ქრისტე, ეს ყველაფერი შეიცვლება. მეორეთ მესვლა წინელოდება ქრისტიანს და გახარებული ელოდება რწმენით და თუ მოესწრება ამ იმაში, ხო ბედნიერზე ბედნიერია. თუ არა და აღდგება და რწმენით ბედნიერია.
არა დაიქნება თაობა, რომელიც ამას არ შეხვდება გაღწევას, აი ატაცებული იქნება. ხო, რა მაგარი რაღაცაა, იცით? წინ კი ელოდება დედამიწას გაუბედურება. დღითიდღე არის სისულელეები რა. რას არჩევენ დააკვირდეთ? ბაძავენ ამერიკას, ევროპას, ახლა რა ვიცი, ქრისტიანი კაცი შეიძლება ქვეყნებს ბაძავდეს. ქრისტიანი კაცი ღმერთით რა სიტყვის იმას ბაძავს და შენ სწორდები ევროპა, ამერიკაზე, იქ იქ სარი და ასო, აიქ მარიხუანა იყიდება, ჩვენც უნდა გავყიდოთ. იქ სექსი არის, თავისუფალი ჩვენთანაც უნდა იყოს. რა ვიცი, ეგ ქრისტემ თქვა ეგრე? აი ეგ მან თქვა, ღმერთმა თუ თქვა ეგ ღმერთმა? და ამ სფეროში ამ რელიგიას რა აზრი აქვს? ეს რა უბედურება არის? არაფერი ძალთაქმედებანი მაგარი. ახე რა საკეთებს პეტრე კაცო? ერთი პატარა, აი აქ 3000 კაცი, 5000 კაცი ეგრევე მოეფინა. როგორ აი რა დაიწყო რა? როგორ აქტიურობს ღმერთი და რა ის არის და თანდათან მე როგორ ქრებს უკანასკნელი მოციქული როკვდება და ნელ-ნელ ეს უკვე იქით გადადის და დაასდევენ გამწარებულები ამ ქრისტიან მოწმუნეებს და ყველგან დევნიან ჭოლოკებით, აფანტეს დაერევნენ, ტყავი გააძრეს. 300 შუა საუკუნეებში საერთოდ ესეს ბიჭო ქრისტიანი ქრისტიანს დევნდეს, ესეთი რამე ისტორიას არ ახსოვს რა. ის კარგი ფარისევლები არიან და იმათ იუდაიზმი. უკვე ოფიციალური ეკლესია ქრისტეს სახელით, ჯვრით, იმით, წმინდანებით, შენ დევნი ადამიანს, რომელიც იძახის სოლო სკრიპტურა, მხოლოდ ბიბლია მართალიო. აი ის გამოიკიდა და იმას ტყავსაძროვ. რა, გეუნება რა, მე შენი ადგილი მინდაო, გეუნება. აი სატანა ხო, სატანა მოგეხსენება, ემუქრება არა მის შვილებს, არამედ ქრისტიანებს. ხო და მისი შვილები კიდე ჯოჯოხეთში რო იქნებიან, ერთმანეთს დაერევიან. გავემიჯნოთ მასეთ კარეტინულ შეხედულებას და უფრო მეტად წმენაში გავიზარდოთ. ღმერთი ხარი არ გადამთისიკითებულა, ჩვენთან არის. არ წასულა სხვაგან, სადღაც სხვა პლანეტაზე და აბსოლუტურად ყველაფერს ისმენს, თვალყურს ადევნებს. და ჩვენ მასთან თუ დავიჭერთ საქმეს ჩვენი ფიქრებით, განცდებით, ლოცვით, ურთიერთობით, მისი ნებით, რა თქმა უნდა, როცა ლოცვა შესრულდება. მისი ნება და ის ჩემი ლოცვა რომ დაემთხვე ერთმანეთს ნებით, არა ყველაფერი იქნება. ხო, მთავარი კი ჩვენი სულის ხსნა არის და არა ისე ჟიგული ჩამოაგდეთ იმიდან ციდან ერთმანო თქვა რა. თუ აბა თუ ღმერთი არსებობს, აბა თუ ლოცვა, მაგრამ მინდა ჟიგული, აბა ჩამოვარდეს ციდან. იმას გონია ღმერთს ეგ არ შეუძლია. მაგას როგორ გააკეთებს? ფოკუსნიკი კი არ არის. არაკეთებს, განავერაკეთებს. არაფრისაგან ამხელა რაღაცა შეხვდა და ჟიგული რა ამ ქმნილებიდან არის შექმნილი, ამ მიწიდან აღებული მასალით, ამ რკინებიდან ამოიღეს, გადაადნეს, გადმოადნეს, ფორმა შეუცვალეს იმ მასალით ღმერთმა რო შექმნა. როდადის მერე ის კანონები ვისი დაარსებულია? თვითფერნავი როდადის ის კანონები ვისი ადამიანის დაარსებულია? კანონების ფუძემდებელი, სამყაროს ფუძემდებელი მაცხოვარი არის და აგერ ბატონო ჟიგული რა, აგერ დაყრილი არ არის. ეხლა ვინგინდა ციდან ჩამოვარდეს და შენ გონი არ შეუძლია? მაშინ ყოვლი შემძლე არ ყოფილა, მაგრამ ე ტოლუ ადამიანი იმის ტოლუ არის, რომ აი ეს პრიმიტიულად ხედავს ყველაფერს რა, აი სასწაულები და განსხვავება პირველი საუკუნე და ახლანდელი. პირველი საუკუნის ქმედებებს მოციქულებისას თანამდები ნიშნები იყო სასწაულქმედებანი და განკურნებანი. მაგით ადასტურებდნენ ღმერთის განდიდებას, ისინი ამ სასწაულებით ღმერთი უნდა განდიდებულიყო და უნდა შესულიყო ადამიანებში ღმერთის როგორც რეალობის რწმენა. დღეს დღევანდელი ფსევდოსასწაულები განადიდებს მღვდლებს, მართლმადიდებლობას და საქართველოს და შიოლაშვილს. განსხვავება ხო დიდია? ამიტომ ამათი სასწაულები განადიდებს მღვდლებს და სამღვდლოებას, იმათი სასწაულები რეალურ ღმერთს. ა სასწაულები ამათ აქ კიდე არ გადამრიოთ რა. თვითონ დარბიან ოყნების გასაკეთებლად გერმანიაში და აქ კიდე შენი რაღაცა ვიღაცა სულელის ნაჭყაპნი რაღაცები დამიდო აქა და დაჭყაპნა და დაადო ღვთისმშობელია სასწაულს ახდენს და სისხლი არ დედდება და გვამი არ იხრწნება და შიოლაშვილიც კიდე სასწაულია, ყველა უჯრედი მკვდარი აქ და მაინც დადის, ესე იგი წმინდანიაო. ხოლო ამ ლეგენდებით რო არის ქართული ცნობიერია ამოსებული, იმიტომ არის ჩვენი საქმე შავად. მე საერთოდ რა მიყვერს ეს ქვეყანა რო არ ემხობა პირდაპირ გაგებით? რო იმდენი რაღაც სისულელეებია მათ, ამდენი სისულელეები შტატებში არ არის ოფიციალურ დონეზე. ამდენს ღაპრებს არ ყვებიან რა, ქათ უყვება ვინმე ისეთ ადგილზე, რომ თავისთვის მევა ტიპი რაღაც დენომინაციებია. ეს ოფიციალურ დონეზეა საქართველოში. ოფიციალურზე თაყვანისცემა, ჯურის კოცნა, პრემიერ-მინისტრი მიდიზა ლოშნის ამას და რა ვიენაღამ წელში შეუვარდა კინაღამ მღვდელს. ასეთ რამეები აქ არ ხდება. ახლა აოცებული ვარ როგორი სიყვარულნა კონდეს ღმერთს, რომ აი ესეთი მკრეხელობა არის თავისი სახელი შეურაცყოფილია მაქსიმუმში, მაგრამ დიდია მოთმინება მისი. თუმცა თუ დავაკვირდებით როგორ არ არის რისხვა, აბა რა არის ეგ შემოგვისია უცხო ტომელები, თანსუ ჩაჩანკოლები,
არავის არ მოაქვს ქრისტიანული არაფერი, თქვა. ქრისტიანი ევროპა კი არ შემოდის და ისინი კი არ მორბიან არაქრისტიანელი ევროპულ სივრცეს კი არ გაურბიან. მოდიან მუსულმანი, ჩაჩანყოლები მოდიან ჩვენთან. ბარახლო ხალხი. თავიანთი ენით და უცხო ენაზე შემოდიან აქ, არ სწავლობენ შენ ენას და შენ უცხო ენაზე გელაპარაკებიან. შენ კიდე უსვენ და არ გესმის ეს ენა და ეს ნიშანი არ არის იმისა, რომ ურწმუნო ხარ, იმიტომ რომ ღმერთის ნიშანი რისხვის ის არის, რომ უცხო ენაზე შემოგისებს ტიპებს. ეს ბიბლიაში ხო არის, ხო გითხარით მაგალითები? სასჯელის რა ფორმა? ერთ-ერთი სასჯელის ფორმა არის ის, მეორე ჯულის კანონის 28 თავის 57 მუხლი. ჩაენიშნეთ, წაიგითხეთ. 28 თავი ასევე ისაია, ამჯერად მე-11 მუხლი. ხო, ენების ამბებს. მეორე ჯულის კანონში რო ჩამოწერილი არის სასჯელის ფორმები, ერთ-ერთი არის უცხო ენაზე დაგელაპარაკებითო. აი ეგ არ მოხთა? სასჯულებში ეგ არ არის? რისხვა ეს ღმერთისა. როგორ ახთა საქართველოსაც? აი აიმსო ჩინელები, თურქები, არაბები და ეს მრისხანებს ღმერთი ჩვენზე მეტი რა ქნას ახლა სოდომ გომორათ აქციოს? იმიტომ რომ მათ ხომ არის კიდე ქრისტიანი მიმობნეული ადამიანები და ისინი რატომ უნდა მოყვეს ამ იმაში? მაგებს ან გამოიყვანს, ან კიდე სანამ მანდარიან უკანასკნელი. არ შეამთხოვს გლობალურ იმას. და როგორც კი უკანასკნელი მათ ქრისტეს არ მიიღებს გულით, აი გლობალურად შეიძლება აი მიიწაც იძურეს და ვაფშე გადაუორონ მაგ ქვეყანას. და სახელმწიფო რო თანდათან უკვე დნობის პროცესში არის, აი ესეთი ესეთ ტერმინს ვიხმარმა ხო, აი თოვლის გუნდა როდანება ხო, ეს სახეზია. სახელმწიფო როგორც დამოუკიდებელი რაღაცა ინსტიტუტი, ფსევდო დამოუკიდებელი ინსტიტუტი დნობის პროცესში არის. და ეგ დადნება და აღარ იქნება. ესე იგი მაგ ტერიტორიაზე ქართული რესპუბლიკა, აი რო ტრაბახომენ სახელმწიფო 30-50 წლის მერ შეიძლება აღარც იყოს. აი ესეთ ტენდენცია. გადის ხალხი მანდან გაედინება. შემოდის სხვა. და როცა უცხო ტომელი გამრავლდება, არჩევნებს რომ მოაწყობს, პარლამენტში ქართული ენა იქნება? თქვენ ეგჯერათ? თან დემოკრატიულის რო არის? ხო დღითი დღე მატულობს ხალხი შემოსვლა მათ. აი მატულობს, ყოველწლიურად მატულობს. ასევე წლიწადობით გადინება მიდის ქართველი ერისა. და დიდი წლობით მიდიან გარეთ. და ვინც ახალგაზრდებია, მათ ელოდებიან ასაკს ისინ სწავლენ. ჯერჯერობით დროს ატარებენ დედიკოფულებს აგზავნის, თვითონ კლუბებში დაარბიან, ტინტენგიცობენ. ხო, აბა რაგე კლუბებია, მე შევარცხვენეს ქართული ახალგაზრდობა, ასეთი ჩასრული ქვეყანა და კლუბებში ათენ აღამებენ. ეს 18-20 წელს ხარ. ამ გამოგა თაყვანა. მე აი ფული ღირს იქა, ისვამ ამიმებს, ტინტენგიცობ და ხარანტინგიჩი. საცეკვაო ცხოვრება აქ საქართველოს. მე ყველა ახალგაზრდა თავის შრომით არის იქ ეს ფული. ახალგაზრდების უმრავლესობა დაკავებული არ არის. არის გაუთებელი სწავლა. რით ვერ გახდა ეს? რით ვერ დაასრულე ეს სწავლა? დაამთავრე ერთი, დაამთავრე მეორე. როდის დაიწყებ მუშაობას და საკუთარი ეკონომიკური იმეებით რაღაცა შენებას? გაუთებლად შეიძლება კურსების მთავრება ხალხო. რა სიზარმაცე. გარკვეული ესეც გარკვეული იცი რა არის? აი გახცევა სამუშაო არ გინდა რომ დაიწყო. დაამთავრებენ ინსტიტუტს ახლა კურსები ამერიკაში. როდან დაგინდა ესე მოიტყუოთ? იმიტომ რომ დროსტარებაა რა, კლუბები და აი ტატუები და სწავლა, მას სწავლა ახლა პლატონი არ გამომიხვიდე რა. რა სწავლობ ამდენი ნასწავლი ქართველი, ბიჭო, დააქცია ქვეყანა რა. გადახედეთ, ქვასააგდებ და ან ბაკალავრს ხდება თავზე და ან კიდე მაგისტრს და პროფესორს და რაღაცა ექსპერტს. გაოცებული ვარ ღმერთი როგორ ითმეს, იცი, გაგიჯდებით რა დიდი სიყვარული ქონი, აი რას ნიშნავს მოთმინება რა. ზნაობ სულ გრძელი ხარ. ელოდები და ელოდები რა. როგორ უყვარს ხო? აი მანიც ის უკანასკნელი ქრისტიანი, აი ღმერთს როყვა. მე ხო დამელოდა კაცო 2000 წელი. ახე რატო იყო თურმე? ვიღაცა რო იქნებოდა თქვა ჩვა საუკუნეებში, რატო არ იმხობა ეს ქვეყანა რა აჩერებს? რა და მაგ ტერიტორიაზე დღიდან არსებისა ქართული ენა და საქართველო რო არის? ქრისტიანებს აგროვებს მთელი ამ საუკუნეების მანძილზე, რომლებიც იმ ცათასასუფებში შევლენ. და როცა უკანასკნელი შევა, მე არ ვიცი როდის, ეს ქვეყანა წაიშლება. და არა მარტო და მთელი დედამიწა, საქართველოსი კი არ არის ლაპარაკი. ეს განხილვაა პატარა მიკრო იმაში. გავავრცელოთ რომ დედამიწა რატო არ ხდება? იმიტომ რომ აი ეკლესიის პერიოდია, ეკლესიის ბოლო უკანასკნელი წევრი წარმართიდან შევა, დამთავრდება ეგ და დაუბრუნდება ღმერთი ისრაელერს. ხო მეატოვა ისრაელიერი. ისრაელი მიტოვებულია ღმერთის მიერ, იცით თუ არა? იმიტომ რომ მათ მეატოვეს ეგ და ნახეთ რა ქვეყანაა ისრაელი დღეს.
სეკულარული რაღაცა კულულებითა და თეფშებითა რაღაცა სიმღერები და ტრადიცია ვერ გაიგებ საძველი აღთქმა ახალი აღთქმა საერთოდ მათთვის მეუღებელია ქრისტიანობა მათთვის მეუღებელია ისევ წინდაცვეთა ისევ ჯუჩები ისევ რაღაცა დღესასწაულები რაღა ბოლომდე არ ამერაფერს არასრულებს ამათ წინელოდებად უბედურება რა არ მიიღე რა ქრისტეს შე რაღა მოგივიდა მოსეს ვეღარ კითხულობ კარგად მე გავიგე წარმართმა შენ ვერ გაიგე შენთან დადო აღთქმა ხომ აეროს მონაცემებით ყველაფერი ხვალყურს ვადევნებ ხო აქედან უფრო მაგრად ჩანს თელი რიგი რაღაცეები მომაკვდავი ერების სიმაშია საქართველოს ჩაწერილი ეს ჩვენი ჯინი კი არა ჭირთ რამოდენიმე თქვან ამ მომაკვდავი ერებში ეს პირველ ადგილზეა თან ახლა გასაგების მიზეზების გამო ესე იგი ჯერ პატარა ვართ ჩვენ მერე გამკვლეულია ჩვენი მისწრაფებები ქართველი ყველაფერს ეტანება ყველაფერს ინჯავს წამბაძველი ერია ეგ ახლა სოციოლოგები და სტატისტიკოსები მეც კი არაფერს არაკეთებენ ჩვენ პირდაპირ გაგვაფრთხილეს რა. ნახე, ამას ხო შეიძლება დაგიმალონესა. მომაკვდავის ერების ვართ ჩვენ და მე დაკლება. მართლაც რასაც იძახიან სრულდება. უფრო და უფრო დემოგრაფიულად ჩვენ გადაგვარების გზაზე ვართ. ზოგი გარბი, ზოგი ვინც არის ასოწარკვეთილია, სოფლები დაცარიელ და შევსება სხვა იმედან მოდის გლობალიზაცია როა. ხვდებით რა ხდება? და როდემდე იქნება ასე ახლა ვარ. გვატყუებს აი ეს მთავრობა ზის და არის შენდება რა. აშენდება კაცო თუ ქვეყანა არის, მაგრამ ადამიანები თუ არ იქნება მათ რითაც ტრაბახობდა ქართველიერი ქართული ენა და რაღაცა რა ადგინდა ეხლა ესე სხვა დარჩება ეგა გადაშენება დაწყებულია კი როდის შეჩერდება ეგ სხვა არის ამის ნიშნებს ყველა ხედავს ყველა აფიქსირებს თითქმის ყველა აფიქსირებს ამას და ოფიციალურ დონეზედაც არ არის დამალული ეგა მე რა ხელს რა უწყობს იცი მან და ეთყობა ეს მართველი წრეებიც ან ვიგინდარები არიან აი ეს ლაბორატორია რო არის მათ გახსნილი ბიოლაბორატორია ამერიკის გადმოიტანეს ახლა კაცულმა არის ეგ ვერასაკეთებენ იქა ვითომ ახლა სამედიცინო ის არისო არ გამოურიცხავ რო ეგრია მაგრამ რაღაცებიც რო გამოდის მან და მასიურად ავადდება ახალგაზრდები მათ ახალგაზრდებში ძალიან მოიმატა თავის კიბომ და რაღაცეებმა ხო თურქეთში გადადნენ ექიმებიც იყვნენ ახშფოთებული აშკარად რაღაცა არის რაღაცა გენოციდი არის ცოტა სხვა ფორმით ამ დროს ეს აშფანდური მე რო არ მოხდეს ამაზე რაღაც ესეთი რევოლუციური რაღაცა გამოხდომები. აი არ ნახე რა დროული ყოს პლანი და მარიხუანები და მთელი რიგი რაღაცეები, პლანტაციები ახლა. დააკავე რა ეს ტიპები და გააბანგე და გამოათაყვანე რა. აი შეიკრიბებიან ესე და აგრესიულიც იქნებიან. აგრესია როდეს არის, იცი, როცა ათხადნია კი რო იწება, რო გამოდის აქედან. სულ მუდამ მოწეულში თუ არა ხარ, აგრესიული ხარ. და თუ ხარ იმის ქვეშ წნარდები და რაც უფრო მეરે ხშირად მოიხმარ მაგას და მეરે დოზაც იზრდება მეરે მძიმე ნარკოტიკებზეც გადადიხარ მეરે მაგი ტოვებს უამრავ ყავს ტოვებს ზოგს ყველას ერთნაირი ფსიქიკა კი არ აქვს ზოგს უკვე ჰალუციოგენები ეწყება მოჩვენებები აქვს ახლი ჩილობა ეწყება ხო და ეს ჩვენ გვინდოდა ახლა 320 მილიონი ვართ ეგ უნდა შეუყარო 1 მილიარდი სადაც არის ხალხი რა და 1 მილიარდი ხარახურაც ბევრია ჩვენთან არის რაღაცა დეფიციტი გვაქვს ხო ამისე რა სანთელთარი საძებარი ვინც არის ყველა გაიქცა მანდენან და იმის მაგურად რომ ამ პამიდორის მოყვანაზე იყოს რაღაც აგიტაცია, კარტოფილი ეს უჭირდება ჩვენ. ამ შერკუჟე ეს მარიხუანა უნდა ადამიანებს. ნახოთ ამას როგორ შეხვდებიან. ეს ვიღაცას კი აწყობს ბიზნესმენს იქ ვიღაცამ და ათესოს და მომხმარებელიც ქართველიერია. დიდი დოზით მომხმარებელი ახალგაზრდები. გაავრცელებ მე მიმბაძველია ქართველი. დაიწყებს მაგის მოწევას. მიეჩვევი დამთავრდა, ვეღარ გადაეჩვევი. ხო, მაგალ მიჩვევა იცის. მერე წრეში ხო აა ბიჭო არ ეწევი გასინჯერ. აი მერე ერთმანეთზე кайფობენ. ხო, განსაკუთრებით ვინც მეიღებს მაგას არწევს პირველ ეტაპზე, მე რაღაცე მოჩვენებები ეწევა და ერთმანეთზე დაცინვები მიდის. ეს მე ვფიქრობ შეგნებულად არის შემოგდებული მათ ჩვენი ერის გასაწყვეტად და ხელს ვინ უწყობს ამას? აი ვინ უწყობს? თვითონ ახლა გულისტყვიათ სამღვდელოებას და სამღვდელოება თვითონ არის დაკაიფებული მაგათი რელიგია ოპიუმი არის. თვითონ არიან ოპიუმის ქვეშ ამ რელიგიით და მაგითო მე აგენ ვერაფერს ვერ გააკეთებენ. წილში გავლენ, აიღებენ, თვითონ მოწევენ და ისეთი რელიგია აქვთ. პირდაპირ უნდა ეწეოდნენ ესენი და ეწევიან კიდევაც ბევრი პლანაკეში არის მაგათთან. გონიათ არ არის? რამდენი წინდა? მართლაც არის საგანგაშო. რელიგიის დონეზე აიყვანეს ეს. მაშინ არისო რა ათეისტური ქვეყანა იყო და როცა ბიჭები ვერ ერთობოდნენ ვერაფერში, მაგრამ ეხლა ამის მოწევა უკვე რელიგია არის. ხო, რაღაც აი ანვითარებს თურმე იმას, ტკივილებს პოპს. ამის პრობლემა ეს რეკლამებია. მე შემოქმედებით უნარებს მაღლაწევს. ეს ყველაფერი არის ტყუილი. ეს ყველაფერი ტყუილია. სამედიცინო თვალსაზრისით ამის მავნებლობაზე მე მგონი ძალიან დებილი უნდა იყოს კაცი, რომ თქოს ეს ყველა მიცის, რომ ეს მავნებელია. არა მარტო პაპიროსიც. მე მეხსიერებას კლავს ეგა, ნელ-ნელა. გამიგე, თავიდან თითქოს არაფერი, მაგრამ ეს ამას იწვევს კაცო. ჩაიკითხე რაღაცა და რა ჯანდაბადგინდა.
კარგი, ვისაც ტკივილები აქვს და გამაყუჩებელი საშუალებებს უწერს კიბოზე და იმიტომ რომ სადარი ყველა სხვა მარა აქვს სუფთა მორფი ახლა ეგრე სადარი. ამ ხრივ ვითომ დაარქვეს როგორც მკურნალობა და თან რას იძახიან ამ კიბოს უჯრედებს კლავს. კლავს არა ტოროლა. კიბოს უჯრედებს როგორ მოკლავს ცოდადაცემული ადამიანის იმთავითვე კიბო არის ცოდადაცემული ადამიანი. ხო და ეს ღმერთმა რო გააკეთა ღმერთთან მივიდეთ შედავოცილო რადგან ეს და სუროგატები. ბოლო-ბოლო როცა კარგ რამეს აკეთებს, რატო არ მოწევ? ახლა ჩემთვის ეგ რო მართლა შემოქმედებით უნარებს მე მიგვიძებდეს, თქვენ დამასწრებდით მაგის მოწევას? აი შემოქმედებით უნარებს, მე მეხსიერებას მე მინდა რომ უფრო მეტი კაი მეხსიერება მქონდეს. მაგას მე ვინმე მაჯობებს მაგაში? შევისწავლე ახლა, გაბურება რა ეს მაკათმედა ახლა. ამ ბოლით გაბურებას ავყროლდე, ავქოთდე. მირჩენია კაი სასმელი, ძვირადღირებული, დავლივე, კარგათაც გავხსენი, ვილაპარაკებ კიდევაც და არ შემეშლება სიტყვა. ისეთ საზღურებში რო დავლევ. რა თმინდა გაბურებისთვის ესა და თუ მართლა გათიშვაზია, აბა ისე მირჩენია ღვინოთი გავილეშო და დავეგდო. ვიდრე ამ სისულელით იმ სამ დღეში ის გამოვა სისხლიდან ალკოგოლი. ეს კიდე თვეობით არის, იცით თუ არა? 2-3 თვე უნდა ორგანიზმი გაიწმინდოს. თან სისტემატურად როიმა თან ახლა თუ მაგას მოყვება ქიმიური ისენით სუროგატებით შემცველი, წადა გაიგე რომელი ფოთოლია და რა ჯანდაბა არის. ესე იგი ღმერთის მიერ გაჩენილი ყველაფერი როგორ უკუღმა არის გამოყენებული რა. ეს ხო იმისთვის არ არის გაჩენილი, შენ ბოლი ჩაუშვა. არც არ წერია ეგა. ტკივილ გამაყუჩებელი თუ არ და იმ დღეს ახლა სამედიცინო იმაში სხვა რაღაცებიც არის უკვე და ამას რო გამწარებული, ამას ერთი პამიდორის ხედარგე, კეთილძაღლო, პამიდორი სასარგებლო, ან მანდარინი, ან პორტოხალი და იმას მოუვარო, ან კაკალი, ან რაღაცა, გაცილებით უკეთესი არ არის? სოფლიო ბაზარზე აი კანაპლია და რაღაცა 7 ევრო ღირს და კაკალი 150 ევრო. ახლა რო თქვენ იმ ტიპებმა რომ რა ქვია, კილოთან 150 ევრო, წარმოიდგინეთ. თუ საქართველოს იმისთვის არის, მოდი კაკლები დავიღოთ რა. კაკალი და აი ამით იყო შე, ვის ატყუებს ეს ივანიშვილი და მისი დამხაშები? რას გვემაიმუნებიან? მაგით რა ბიუჯეტი უნდა შემოვიდეს და მაგათი მოპოვებული ფულით ჩვენ მადლი მოგვეცემა? ესე იგი მოვწამლოთ სხვა ნარკოტიკებში და ვინ გააკონტროლებს მაგას? მართლა სამედიცინო თვალსაზრისით წავა ეგა? და რა გამანდამენ ჩვენ ვიქნებით მაგაში მოწინავე? ჩვენ გავასწრებ ჩვენზე წი ყველა ისენი აწარმოებს ამას. ჩვენ ახლა დავიწყეთ. ესე იგი ჩვენში შემოგდებული არის რა? აქ უნდა იყოს ბაზა. მან ვიღაცა გააკეთეს, ფულს გააკეთებენ, მომხმარებელი 60% იქნება ქართველები თუ მეტი არა და ცოტას გარეთ გაიტანენ იაფად. ხო და მე ვინ გამდიდრდება? რა ფიქრობთ მოსახლეობა? ვის ატყუებენ აქ? აი მაფიოზები არ არის, ამ თავრობა უკვე დღეს სოფლიოში არის მაფია, გაერთიანება კრიმინალური თავრობა ამ სოფლიოში, კრიმინალი, იცით თუ არა? იმიტომ რომ კრიმინალი თუ დაუშვებს იმას, რომ ჰომოსექსუალიზმი სწორია, მარიხუანა სწორია, ეს კრიმინალია. როგორ შეიძლება თავრობის წარმომადგენელი ამას ხელს უწყობდეს კაცო? ხომ არ გეუბნები დახვრიტოთ მომხმარებელი? ამის კანონიზება როგორ შეიძლება იყოს ისე ანდერგრაუნდში და ვისაც უნდა ჩუმაციოს? რა არის აქ გაბოლება და გაამაყებული მიდიმოდიანი? დებილი ადამიანები მინდა და დებილ საზოგადოებაში ცხოვრება ისეთ რა ძნელია? გადმოტყაული თვალები და აი აქაც ხვთები, აი როგორ არის აი ნახევრად გიჟია რა. მე მოჩვენებები ამას აქვს, იცი თუ არა? ყველა ხო ერთნაირი არ არის. მოეჩვენება რაღაცა და შეიძლება აიღოს დანაგაგიყაროს, ცხოველად მოეჩვენო. ერთმა ხომ მითხრა, მომეჩვენაო რა ტიპი, მე მგელი იყო, მე რა ვიცოდი, ქალი იყო. მაღაზიაში დაარტყა და ამით საგიჟეში წაიყვანეს და რო გამოვიდა და ველაპარაკე იმ ლოლოს. რატო გააკეთეს მე თქაი სადა? მე იქ ადამიანი კი არისო და ამინახე და ცო მგელი იყო და შემეშინდაო რა. კი არ მოიტყვა მაგალეგა. ჰალუცინაციები ეგა, ოპტიკური ისენი ეგა მოჩვენებები, ვიზუალური. ტვინში ხდება რაღაცა, ტვინში. და არ ასაჭირო ახლა მანდამენ ცდები უნდა ჩაატაროს ახალგაზრდა. საღო, ხوارაზდება რა, სკოლაში იწყება ყველაფერი მავნებლობა, ხო? იქ შეუყრიან. ვერ დაარეგულირა ამერიკამ და კანადამ და საქართველოს როგორ დაარეგულირებს მაგას, რომ გვატყუებს ახლა შინაგან სამინისტრო ამას რეგულაციებს გავაკეთეთ. რაში დაგიკეთებია რეგულაციები რო? ასე რომ ეგ ფულის გასაკეთებელი კარგი საშუალება დასავლეთი და ვიღაცეებმა, აი მაფიოზებმა უთხრეს ივანიშვილს და ძალიან ადვილად გამდიდები რა. ფული კი მოგეხსენება დღისთვის ასაჭირო. ზალოფლება. პლანტაციებიც იყიდა და დათესავ შემოყრის სხვა ხალხს თუ ქართველი ვერ იმუშავებს. რა უნდა დაასაქმე ტიპი? აიღე ეგა, შენ თვითონ ამის რეგულაცია გააკეთე და კონკურენცია არ გაუწიოს არავინ. ახლა ჩერდაკში ორი ხე გაქვს დარკული, მაგაზე არაფერი, მაგრამ ამერთი მიწა იყიდა და ეგრევე მოვლენ დაგადგებიან საქართველოს. თვითონ იმათია, ვინც კანონს ადგენს, ხო იცი რომ მისთვის აკეთებს ეგა. ჯოგზე არავინ არ ფიქრობს. ეს არ არის არც მოჩვენება,
არც ზედმეტი უტრირება არის მოვლენისა და საშიშროება არის. საწამლავი შემოვა და გაფართოვდება. მე ადამიანს მიბაძვა, ძვალბილში აქ გამჭდარი. თან მაქსიმცეში კოლექტიური ცნობიერება როა. აქ ახლა ტოტალური რატო არ არის, იცი? აქ არ არის კოლექტიური ურთიერთობა, ინდივიდუალურია. და მან არის კოლექტიური, მან პიროვნება არის კოლექტივი. და იქ რო შედიხარ, რო ეწევა, შენც უნდა მოწიო, იცი თუ არა? იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა კოლექტიური ქვეყანაა. მან ინდივიდი რა გაუცხოება არ არის და დასავლეთი არის ინდივიდუალური. ამიტომ იქ არ მეხება მე ის. იქ ვიღაცა წევს, მე არაფერში არ ვარ. და მან კიდე ჩაჯდები და არა, უნდა მოწიო რა. როგორც აი ტომები რო იყვნენ ინდიელები და ტრუპკა მერას რო წევდნენ. თრიაქების წევა. მე ქვეყანა არის მასობრივი, მასობრივი კოლექტივი, აი ხორხოცი ძაკაცები მიდიან, მოდი. მან ინდივიდუალური ხო არ არსებობს, რომ მარტო ცალკე იყოს. თუ ესეთია, იყვნენ ბაიყუშა არის. ხო, უნდა იყოს ჯოქში. აუცილებლად ძმაკაცობა, საძმაკაცო, სადაქალო და შეხვალ იმ დაქალებში და პაპიროსი წევა იქ ისწავლა ქალმა, რო შევიდა. იმიტომ რომ არ მინდოდა, მაგრამ ყველა ეწეოდა დამცინოდნენ, რომ ყავისმა იქ ისწავლა ამ აკოთებული რაღაცეების. და მაგ ქვეყანას ახლა კოლექტიური ის რო არის, მან როგორ შეიძლება ეს არ იქცეს ტრაგედიად? ინდივიდუალიზმისთვის საჭიროა ქრისტიანობა შევიდეს. მან კიდე ქრისტიანობა არ შეცვლა. ეს რელიგია კიდე ეს არის ტომის, ჯოგის და კოლექტივის რელიგია არის ეგა. ხორხოცი შეიხორხოცდებიან ეკლესიაში, არის ხორხოცი, გამოხორხოცდებიან. აი ეს ხორხოცი არის მანდა. არ ვიცი ახლა ამას რა უშველეს, თუ ღმერთ მარ უშველა. ინდივიდუალურად კიდე ყველა თქვენთაგანს შეგიძლიათ არჩევანი გააკეთოთ და ამას გაემიჯნოთ. რაც კარგია, ის უნდა მივიღოთ, რაც უდია, რაზე მივიღოთ. სახელმწიფო რო გადაუხვევს ამისგან და პირიქით ცოდვასაკანონებს, ეს უკვე დიდი რისხვა არის ხალხო. სახელმწიფოს მოვალეობა არ გაფართოვდეს ცოდვა. აი ეს მოვალეობა ღმერთიდან არის, ეგრე ეს არის თუ გამოჭუკდა სულ ყველა აქაც, იქაც, ყველგან და მან თუ შენ თავს არ უშველე, კაცშვილი არ გიშველის რა. თან ისეთი ქვეყანა სადაც აი ხორხოცა ქვეყანა არის, ხო? ამდენი პრობლემები არის, უმშევრობა, ყირაზე დგას ყველაფერი, ეს ბავშვები უპატრონოთ არის, სკოლა იმას და ბოსელს დაემსგავსა. მერე თუ რო ნორმალური სკოლა იქ ქვეყანაც ფული უნდა გადაყარო. გატყავდები რა ადამიანები რა და რა თქვენი ამ პარლამენტი რა ეშმაკად უნდათ, ან ეს მუხლები რა ეშმაკად გვინდა, ეს უყველა ერთად ცეცხლში უნდა დაწვა და გადაყარო რა და ხალხ სხვა პიროვნებები უნდა დაუნიშნა, იმიტომ რომ ხალხმა არაფერი არ იცის. არის ესა რა უბედო რო გადახედავ, ვინ დაწევლა, რამ დაწევლა ესა რა ჯანდაბა არის, როგორ არის და ეს ტერიტორია რუსებს რჩება რა. რუსები აგერ აი ხელს გიწყობენ რა, ისინი 155 მილიონია, რო გაწყდეს 100 მილიონი 55 მილიონი მეც დარჩება. და ქართველები გაედინება თან კიდე მან და მაინც ქართველზეა დარტყმა, იცი? მან ცხოვრობს აზერბაიჯანელი, სომეხიც. ჯო ქართველია პრობლემა მათ, ქართველი, ქართველზეა ეგა. აბა მათ აზერბაიჯანელებმა განადგურდეს. ისინი იცი რა ჭკვიანურად იქცევია, ვინაყავთ მაგათ ესეთი დამრიგებელი? აი ეს მუსულმანული რელიგიაში ვინც მეტის, ისინი უფრო გადარჩებიან, ისინი მკაცრად, ისინი არიან აბსტინენტები ესენი, იცი? და აი ესეთ რაღაცებს არიღებენ ესენი. სპირტიან სასმელებს იმეებს ერიდებიან, გამრავლებაზე ჩალიჩობენ, ქალები ყავთ, ქართველების ქალებს რო იხმარენ ისინი. მერე დაჯენ და მოციოს ქართველმა და ივაშკაცოს მერე, ჩოხა ჩაიცვას. არც კაცი ვარგა მანდა და არც ქალი უქნე აღმერც უკვე რა. საქართველოს ტერიტორიაზე უცხო ტომელი, უცხოა ესე იგი რა, ჩვენთანაც რო იყვნენ რა, ეს აზერბაიჯანელებს. ეგენი იცი რა, არა ყავ ვიღაცა ყავთ მაგათ. ეგენი მრავლდებიან, აგერ აფხაზეთის 70000-მდე უკვე სომეხი ცხოვრობს. ხო, შენ პლანი მოიყვანე და ივანი მანდარინები, პორტოხალი, მერე იმპლანს ის მოიყვანს, შენ შემოგტენის. არ მოიხმარს თვითონ. ხო, და ეს გენოციდი, ადამიანები ცდილობენ რამენადაც მეორე ის დაიპყრონ, განდევნონ და თვითონ გაბატონდნენ. ეხლა სურვილი არ ექნება აზერბაიჯანის მოსახლეობას, მათ ეგ ტერიტორია მაგი გაბატონდეს და გააფართოვოს, გადმოვიდნენ აქეთ საინგილო ხო წაიღეს. და ნელ-ნელა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოსახლეობა აზერბაიჯანის ჩვენთან. ასევე სომხური დიასპორა ძლიერია სამხრეთში. და ესენი ჩუმად არიან კაცო. იმას შეუყარე მან შეკეთილზაყო, აქ რა რეებს აკეთებ, ქართველების გაჟუჟი, იმენა ქართველების გაჟუჟვაზე არ ლაპარაკი. და ხელს უწყობენ რა თემინდა ეს რელიგიური ეს რაღაცა ნაციონალური რელიგია. რა ჯანდაბად გვინდა? кайფობს აზერბაიჯანელი ჩვენთან, დაადიან გიჟები, ჯურები და მგლები და უფალო და мамаო და უფალო და არი უფალო. რაში მჭირდება, აი რაში? არც მორალი უქნია მაგად ღმერთს, არავითარი ავტორიტეტები ეგენი არ არიან. ბარდელებში წილებსი არიან, კაზინოებში წილებსი არიან. ეხლა მარიხვანა წილში დაждდებიან ეს დამპლები ესენი. დედეტირებოთ მაგათ. ადამიანი თვითონ ირჩევს ამას და ეხლა ვისაც ეხლა ზეწოლა აქვს და რამე, ისე უნდა ვიჩალიჩოთ რომ ეგეთი კაცი გამოვწიწკნოთ მაგას ხელიდან და ვისაც უნდა რაც უნდა ისაქნას. რა ვქნათ ეხლა
არჩევანს თვითონ აკეთებს ადამიანი. მოზარდი სანამ პატარაა, იმას ყურადღება უნდა და როცა დავაყენეთ გზაზე, თავი ჭკუ ექნება იმას, არჩევანს თვითონ გააკეთებს. ხო და მორჩა რა, როცა კარგად არის გაზრდილი მორჩა. აბა ახლა რა ქონა? რანაირ შევებრძოლოთ ახლა სატანას, ღმერთმა დაამარცხა ეგა. და იმედითა და რწმენით უნდა ვიყოთ აქეთ ამხარეზე. ამას ახლა ვინმე რომელი პოლიტიკური ლიდერი გამოასწორებს მაგას, მე არამჯერა რა ღმერთის გარეშე. მხოლოდ ღმერთთან დაახლოებული ადამიანი თუ მოხდა რაღაც ასაული ცათავეში, 1000%-ით ვიცით უკვე გეშველება. და მასეთი ჯერი კარავინ არ არის რა, მთელი სამღვდელოებაზის პარლამენტში. ეშენ ერთი კანტორა რა, შავები აქვს, თამათ იმათ სმოკინგებიაც ცვიათ. ეს ხო ერთი კაცი ერთად შეიკრიბებიან, თათმირობენ, წილებზე გულგახეთქილები იყვნენ, წილები გვექნება და გამოიყვანენ. და შოშიმინეს დააწყნარეს პროცენტს მოგცემთ. არა ნახავთ ერთი რა გამოსვლები იქნება, ნახავ აგერ. ნეტა მაგად გამოსვლებს რამე გაუკეთებია ცხოვრებაში. თვითონ არიან სატანისტები და ფულზე გაბარდელები არის რუსთაველის პროსპექტზე და იციან რომ ბარდელები არის. აგერ პლეხანოვზე ყოფილზე ბარდელებია, ირანელებს აქვს, იქ ვაჭრობენ. გამოიღო ხმა სამღვდელოებამ. იქ წილია იყო. ეხლა ამაზე ალბათ რაღაცა იყო და აკოთკოთთან გააჩერებენ, დაუძახებენ, ჩაუდებენ, ფულს გაჩერდება. ესენი არიან გათახსირებულები, ფული უყვართ და ყველაფერი რა. ბარდელებში არივლიან, ესენი გონიათ. ანგელოზები არიან ახლა ეს მღვდლები. 1500 მღვდელი რა შემაკად გვინდა. და საიდანაც ფული კეთება იოლიგზით, ეს საცდელი ნაკვეთია უკვე საქართველო. ეს ნახეთ როგორ მომზადებიათ კომუნისტებს. ეს საცდელი ნაკვეთი ეს არ არის, თქვა რადიკალური განცხადებები, ეს არ არის რაღაცა პესიმიზმი. არ არის ეს პესიმიზმი, რეალობა პესიმიზმი არ არის. ამ გზით, ეს გზა არის დაღუპვის გზა. ხო არ ვიცახი რომ ხვალვე იღუპება. ე ამ გზა თუ გაფართოვდა, გავიდა, დაიღუპება. ჯერჯერობით ფართოვდება ეს გზა. და როცა დაიწრება იქნება, აბა მე არ ვიტყვით არა, ეხლა უკვე ყველაფერი გადახედეთ რა ხდება. ხო, ა ჯერის ფაქტი რომ აი ეს ვიღაცა ფუფალა არის საპრეზიდენტო კანდიდატი, ამაზე მეტი ანეკდოტი მეორე არ არის. სადა მოგექა ეს კირკალაფატკი, სად მოიყვანა ეგა? ვინ არის საერთო თესა? რა უნდა? ვინ არის ვაფშე? აი ეს ქალი ვინ არის? უტოლო გაუნათლებელი, ბნელი, რა პრეზიდენტი ეს იქნება? ამა რა უნდა გააკეთოს და საერთოდ პრეზიდენტი არსებობს საქართველოში? ისე წავიდა მარგველაშვილი, თუ იცით რო ეს პრეზიდენტი იყო. ჭამა სვა, გასკდა, ცოლი მოიყვანა, შვილები დაყარა, წავიდა. ესეც შეო და გათხოვდება. ეგე ხო გაჩვენა როგორ ვარჯიშობს თვითონ. ახლა ამას თქონია 18 წლის გოგოა. ამას გათხოვებენ ამასაც, ვიღაცა შეეტენება, აა ოცნება შეიძლება იქნება, ხალხს ახლა მეუღლეყავდეს. რომელი ხალი არა უცნობს ახლა კაცზე და გათხოვებაზე არ გადამრიო, თუ ისე გამოტყופי არ არის. ამასაც ახლა ხომ მოუკდა ის კაშია, მოუკდა და 65 წლის ქალია, გაიგეთებს პლასტიკ პრეზიდენტია, ვიღაცა 50 წლის ქალი შეეტენება და არ გაგვიკვირდეს 6 წლის განმავლობაში პირველი 6 წელი რო იქნება, ამის ქორწილი არ ამჭამოთ. არც გაგვიკვირდეს ეგა. საერთოდ არავითარი არჩევნები რა, ეს პროტესტის გზნობა უნდა ქონდეთ. ჯერეთი ქრისტიანი რა არჩევნებში იღებს მონაწილეობას. ხო და თუ ვინმე მიდის, გადახაზვა საზრიერ აქვს, მაშინ უნდა აირჩიოს ცარი დანიშნული, ეს არის აი ეს ზურაბაშვილი. ესე იგი, ჩევა ასეთია, ვინც არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას, ზურაბაშვილი აირჩიოს. რაკიღა ღმერთის ნებით არის ეგა. და არჩევანი გაქვს, შეგიძლია არ წახვიდე, იმიტომ რომ ქრისტიანი კაცი მე არ მინდა მონაწილეობა. და თუ მონაწილეობ, თუ ვინცობა, ღმერთის ნებით არ არის ხლე ეგა. მაშინ ღმერთის ნებას რატო შევეწინააღმდეგო, რომ თქვათ მე გადავხაზო ეგა და ავირჩიე ვინა თქვათ რომელიღაცა ეს არ არის სწორე. მაინც ის იქნება არჩეული. და ისე კი რა არჩევნებში 42 კანდიდატი, ნათესავები ასე გავლენ ხმების დანაწილება. იმიტომ მონაწილეობს 42 კაცი. მანდ კანდიდატი რომ არ ჩაიშალოს არჩევნები. აბა ორი კაცი მონაწილეობდეს. მართლაც დიდი უმრავლესობა არ გავა, გავა მარტო მომხრეები. მაშინ გამოჩნდება მოსახლეობის განწყობა. ეხლა კი 42 კანდიდატია და ერთი 1000 კაცი არ ეყოლება თითოს და 2000. საზმაკაცო არის მანდა. და არჩევნები ჩატარებულად გამოცხადდება. სად არის არჩევნები? აი კანდიდატებს გადახედეთ. ბურჯანაძე ხო ხედავ, ქალს არ დაუდგა ქალი, არც მეორე იქიდან ირვანაშის ქალი ერთია. და უყენეს იგი ნაცები, ორი ნაცებია და ანარჩენი ბარახლო. აი თავიდან ბოლომდე რა. გასაგები ეს რა არის? გაათრევენ, აი როგორ არის, აი სულ ხელ ჩაყირებული ატარებს, გაუჭირდება ივანიშვილი გადმოხტება, გასმას გააკეთებს და იტყვის: "აბა, თუ არ აირჩევთ ამას, სააკაშვილი შემოუშვებ." ამას თავში ეგა აქვს. შეშინებული ტიპები ეგრევე არის და ჯერ ერთი აირჩევენ, რა არჩევენ კი დანიშნულია. ეს ხალი უკვე პრეზიდენტია და მოხდება გაფორმება 28-ში და ინაუგურაციაზე გამოჯგმული როცამოა დაანგრეული ქართულით კიდე და გაბედნიერებული და გახარებული იჯდება იქა და 6 წელი კარგად იფოფინებს, იგულავებს, დროს გაატარებს, იფრენს. მეტი არა ჩემტერი ამან ან რუსებთან საქმე გამიკეთოს ან რაღაცა. ესეც საქართველოს გასაწყვეტად იქნება პრეზიდენტი.
აბახლა გონიათ ეხლა აფხაზეთს დაგვიბრუნებს რუსეთი ამის გადამკიდე თუ ისეთი ბრწყინვალე გარეგნობა აქვს პუტინი დადნება ღორის ქონივით და აი როგორც კლეოპატრა მოინადირა ისა რომაელის ანტონიონი ხო და ამით განხეთქილებაში შევიდა კლეოპატრას ჩანაფიქრი ეგ არის ყო ისტორიული კლეოპატრა ეგვიპტეს დედოფალი გადმოებირებინა შეაყვარა ლამაზი იყო და დაწასულიყო იმაზე და რომზე გამოსულიყო იმის იმიდან რა მოხდა ხო გახსოვთ დედეტირ ერთსაც და მეორესაც და დაუტირა იულის კეისარს ასე რომ აი ეს ახლა ანტეისა მყავს კლეოპატრა რომ პუტინს ახლა შეაყვარებს თავს და მთელ საქართველოს ტერიტორიას გააფართოებინებს მათხოჯი ქალი არის თავიდან ბოლომდე ვიღაცა მოსამხო ტიპი რა აი ზურაბიანცია რა გონიათ ქართველია ესე იგი მტერია ჩვენი მეუნები ყველაფერი მიდის მოსახლეობის განადგურებისკენ ამას ხელს უწყობს რუსებიც ევროპას და ეს ბრიყვი ქართველი კიდე როგორც აი კურდღელი რომ მიდის რა გველის აი გიპნოს რო უკეთებს და ჭრივილ-ჭრივილს უახლოვდება და უახლოვდება იმას რა აი გიპნოს რო უკეთებს ხო იცით როგორ და კანკალებს და მიდის და მიდის ზუსტად ესე არის ქართველი რა ეს ბოთე ჩონგურები ძიან და მღერიან და მაგრები ვარ და 3000 წლის ესეთი ვიყავით ისეთი ვარ და აი ქართულად ილაპარაკებს ღმერთი და ეძებენ იმას რა გენეტიკა სად არის რა ვინ ვისი შთამომავალია ეს ვასაცაც კაი რა ქათმის ტვინა ყოფილა საკაცო ეს ხო ეს რაღაცა რო გონია თავი რაღაცა იმით და ზის იქ თავის ოთახში რა გამოდი და თუ მართლა გტკივა რაღაცა ქენი ამ ხელაფული გაქვს მე მაგ ხელაფული რომ მქონდეს ახლა კაბინეტიდან საუბრებს დავიწყებ იმავე წუთში გავერთიანებ თელ ხალხს რა ეს ის იგადაგ მოძღრავს თავის ლექსები და რაღაც ჯერ მარტო ამ ხმამ და მოიღოს მართმედებლობის ის არის გამსაღებელი და ესეც წილში შევა რა იმისის ამას პლანტაციები არ ექნება მერე აბა რისი გამკეთებელი ახლა ეს ან რა ვინ უნდა გამოიყვანოს ან უნდა გამოიყვანოს ვის რა ფეხები უნდა მოჭამო ღმერთთან არავინ არ არის გასწორებული ჯერ იქ უნდა გააწორო ის ძალა მოგცეს ღმერთმა და გული წფელობა და აი ეს იყარო და გადიხარ ღმერთისნებით და ეს ვინ დაგიდგება წინ ესენი მათხოვრები არიან შუშეშინებული არიან წილებში ჯდომა უნდა ყველას რა წილებში აი გაიცო საქართველოს ბარდელი ამოუღია მგდელის ხმა თუ ახლა მარიხვანაზე იქნება გონიათ გაგიჯდებიან მაგათაც ეკნებათ მაგათ აქვთ მიწები თუ აქვთ ეგენი დათესავენ ბერებიც მაგათ აყავთ პლანაკეშები ბერებიც იქნება მონაზვნებიც და თეთრი ორგიებიც იქნება ჩემოკარგებო რა არ ყოფილა ეგა მაგათ აქვთ თუ აქვთ ნაკვეთები გადახედეთ რა სიმდიდრეს ფლობს ეკლესია. მაგათ აქვთ შენობები, ნაკვეთები, ენახები, ძროხები და აქვთ მოსამსახურეები, ბერები რო დაარქვეს მოჯამაგირეებს. საქართველოსში ბერი არის მოჯამაგირე მღვდლეს. ვის ატყუებენ რა, ლოცულობს არა ისა კიდე ერთი. ყველაფერი არის ფულზე, ფულია მთავარი ფული. ერთხელ და სამუდამოდ ხო ვიცით რომ საქართველოსში გავრცელებული რელიგია სატანურია. სატანას რა უნდა? განადგურება ადამიანის ფულის კეთება და არა არა როდის იყო ქრისტიანი საქართველო და ისტორიაში აღარ კითხულობ და ვისწავლე კაცო ის ხო არა მოჩვენებები კი არა მაქვს ქვეყანა ეკლესიის ისტორიის წიგნები დავიყარე გავეცანი რა არ მინდა რა დებილი ვიყო და ვიღაცა ხა წერს ამეთ ამ მღვდლის ბოდვების უსმინო და პირჯვრები ვიწერო მარჯვნა და მარცხნი და ან სანთლები მათო გიჟიკაცებით და მოწმნე ამას ქვია მოწმნეობა რაც მთავარი ემას არავინ არიღებს გამოცვლა დაბადება მოყასი სიყვარული რაღაცა თუ ძმა ხარ ერთი რა კაზანტები როგორ ჩაიბარცხნა? რამდენი მოკტა ეხლა კიდე? თავიდან რა ამბავი იყო? ასე იქნება აკაც რა. რა აჩვენეს კვილი? აა, წილი მოგვეცი ეხლა რა. ჩვენც გვინდა. ეს ცალკე რელიგიური მაფია ჩამოყალიბდა, საკე პოლიტიკური მაფია. ამათ შორის ეხლა არის რაღაც დაპირისპირება და გადაწყვეტავენ რა წილებს გაინაწილებენ. მოსახლეობის გასაჟუჟად ეს ორივე. ამათ გაუხმა თავი ერთსაც და მეორესაც ლიდაბებია ჩემს არ იყოს. გამხმარე რა გქ ისე თავი ამათ კაცო ისე ლოცვა შევაციო თან გამხმარ თავს იქნებ ნედლი გახდეს და გვეშველეს კარგად ჩანს წარმართული რელიგია რა არის აბა მე რომ საუბრობ საიდან მაგ რა გამოცდილება მაგ ყველაფერი შეკრებილი არის გამოცდილება ილუსტრაცია ქართული ისტორია ლიტერატურის ცოდნა ფილოსოფია მე საზღვარგარეთის ლიტერატურა და უკვე ქრისტიანობის სწორი გაცნობა ქრისტიანული ევანგელისტური აპოლოგეტიკის შესწავლა ამას ეყრდნობა ის რასაც ვლაპარაკობ. სუცოთ ერთი 10 წიგნის ვეყრდნობი როცა ვლაპარაკობ, რომელიც საკითხული მაქვს. თქვენ არ უსაუბრობ. უბრალოდ არ ციტატებს არ არის მასშვები და ავტორებს გეტყვით, რომელიც წიგნებია თუ გნებავთ. ხო, ადრე ხო თქვი. და ხო, უნდა შეაჯერო შენ ეს რაღაცასთან და წიგთა წიგნი აღერ ვიცით ბიბლია ბატონო. აბაღა ციდან ჩვენ არაფერი არ გვიფრინდება. საკმაოზე ბევრი ვილაპარაკეთ, სოციალურ პოლიტიკურ თემებსაც შევეხეთ, ბიბლიით დავიწყეთ, ესეც უნდა იყოს. და მე დაჩენილი ისაც ცოტა თავისუფალი თემაც აკავა კანეთ. ახლა ის გადამჩენია დაგიმშვენიერო.